დღევანდელ აფხაზთა წინაპრები, რომლებიც ჩრდილოეთ კავკასიაში ცხოვრობდნენ, დაახლოებით მე-11 საუკუნიდან ალბათ ძალიან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებული საქართველოსთან. იმიტომ რომ ამ პერიოდში ქართული სამეფო უკვე იმდენად ძლიერია, რომ მთელი ჩრდილოეთ კავკასია მისი გავლენის ქვეშა, პოლიტიკური გავლენის ქვეშა. ეს არის საქართველოს ყმადნაფიცი ქვეყნები: ჩერქეზეთი, ოსეთი, ჩაჩნეთი, ინგუშეთი, დაღესტანი. ბუნებრივია, სხვა სახელმწიფოს თან პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიკური, სამხედრო თუ სხვა, სავაჭრო თუ სხვა ურთიერთობები აუცილებლად ენაშიც და ბევრ სხვა რამეშიც აისახება ხოლმე. ძალიან ბევრი ცნობა არსებობს იმისა, რომ მაგალითად ჩერქეზები, როცა საქართველოს სჭირდებოდა, ნებაყოფლობით მოდიოდნენ ქართული სამეფოს ჯარის შემადგენლობაში და იბრძოდნენ საქართველოს მტრების წინააღმდეგ. ხშირი იყო დინასტიური ქორწინებებიც. ქართველი მეფეები ქორწინდებოდნენ ჩრდილოეთ კავკასიელ უფლისწულებზე. უფრო მეცაც მოგახსენებთ, ქართლის ცხოვრებას თუ ყურადღებით წაიკითხავს ადამიანი, არ შეიძლება არ შენიშნოს ერთი ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი ფაქტი. ჩვენი საქართველოს გაერთიანებული სამეფოს პირველი მეფე დაქორწინდა ჩრდილოეთ კავკასიელ ქალბატონზე, რომელიც იყო ზურძუკების მმართველის შვილი. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ზურძუკები დღევანდელი ჩეჩნებისა და ინგუშების წინაპრები იყვნენ. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ჩვენი პირველი დედოფალი ჩრდილოეთ კავკასიელი ქალი იყო. რატომ დაქორწინდა ფარნავაზი მაინც და მაინც ამ ქალზე? შეიძლება მას ეს ქალი ნანახიც არ ხავდა მანამდე ქორწინებამდე, მაგრამ ეს ალბათ უფრო პოლიტიკური ქორწინება იყო. იმის განსამ იმის იმისათვის მოხდა ასე, რომ გამყარებულიყო ურთიერთობები ჩრდილოეთ კავკასიასა და საქართველოს შორის. ასეთი ფაქტები სხვაც ბევრია. ხო, ქართული თავადაზნაურობა ტრადიციულად ძალიან იყო დაკავშირებული აფხაზ თავადაზნაურობასთან უკვე გვიან შუა საუკუნეებში. აფხაზი თავადების უმრავლესობა პრაქტიკულად სრულიად უეჭველა შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკუთარ თავს განიხილავდა ქართული ფეოდალური სისტემის განუყოფელ ნაწილად. ისინი საკუთარ თავს განიხილავდნენ როგორც ქართველ დიდებულებს. ეთნიკურად იყვნენ სხვა ეროვნებისა, მაგრამ აი პოლიტიკურად, კულტურულად და ყველა სხვა თვალსაზრისით ისინი მთლიანად დაკავშირებული იყვნენ საქართველოსთან. შარვაშიძეები, ინალიფები, ანჩაბაძეები და ბევრი სხვა თავადური გვარი ტრადიციულად ქორწინდებოდა ქართველი ოჯახების შვილებზე. და უფრო მეტიც, აი კონფლიქტამდეც, აფხაზეთის კონფლიქტამდეც, არა მარტო დიდებულებისათვის, არამედ უბრალო აფხაზებისთვისაც, ყველაზე სასურველი საქორწინო პარტნიორი გახლდათ ქართველი. აი მე პირადად ყველა აფხაზურ სოფელში ვარ ნამყოფი და მინიმუმ ერთი თვე მაინც მიცხოვრია უბრალო გლეხურ ოჯახებში. და დავკვირვები ვარ ვითარებას, რა ხდებოდა ამ აფხაზურ ოჯახებში. პრაქტიკულად მე არ მინახავს არც ერთი აფხაზური ოჯახი, არც ოჩამშირის რაიონში, არც გუდაუთის რაიონში, ვისაც რაიმე ნათესაური ურთიერთობა არ ჰქონდა ქართველებთან. და ამას სიამაყით მიცხადებდნენ ხოლმე, როცა გაიგებდა ვთქვათ აფხაზი, რომ მე ქართველი ვარ და მის ენას ვსწავლობ, ჯერ ერთი ძალიან უხაროდათ ეს, რომ ქართველი სწავლობს მის ენას. მაგრამ მეორე უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო ის გახლავთ, რომ ისინი სიამაყით მიცხადებდნენ, რომ დედა ჰყავს ქართველი, ბებია ჰყავს ქართველი და ასე შემდეგ. ან მეუღლე ჰყავს ქართველი. და ერთ საინტერესო ფაქტსაც გავიხსენებ ახლა, მომაგონდა ამ საუბრისას. მე-19 საუკუნეში, როდესაც ჩვენ თვითონ დაპყრობილები ვიყავით და აფხაზების ჩვენთან ერთად რუსების მიერ, ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა. როდესაც აფხაზებს ძალით მიერეკებოდა რუსეთის ხელისუფლება თურქეთში, აი ამ პერიოდში აფხაზეთში ძალიან ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ქართველი სამღვდელოება, რომელთა უმრავლესობა სხვადასხვა აფხაზური ენა იცოდა და აფხაზურად უქადაგებდა თავის მრევლს, ქართველი სამღვდელოება ასწრებდა მოსახლეობის ქრისტიანულად მონათლოს. აი ამ ადამიანებმა, ამ ქართველმა მღვდლებმა, ამ მოძღვრებმა
პრაქტიკულად აფხაზები გადაარჩინეს იმისაგან რომ მთლიანად არ გარეკეს თურქეთში. იმიტომ რომ მაშინ აფხაზების გაძევება მიმდინარეობდა რელიგიური ნიშნით. აძევებდნენ ძირითადად მაჰმადიანებს, რომ თურქებისთვის არ დაეჭირათ მხარი. და არ გაასახლეს ისინი, ვინც არ იყო მაჰმადიანი. და აი ამათგან, მაგალითად მარტო გაბრიელ ეპისკოპოსმა გაბრიელ ქიქოძემ თავისი მოღვაწეობის დროს ის შეთავსებით იყო იმერეთისა და სოხუმის ეპისკოპოსი. აი ამ თავისი მოღვაწეობის პერიოდში მარტო გაბრიელ ქიქოძემ 18,000 აფხაზი მონათლა. წარმოიდგინეთ რა რაოდენობაა ეს. ნებისმიერ ქართველს, ნებისმიერ არაქართველს შეუძლია ჩაბრძანდეს გელათის მონასტერში და მოინახულოს პატივი მიაგოს ამ ეპისკოპოსის, ამ წმინდა ადამიანის ხსოვნას და ნახოს, რომ საფლავის ქვაზე, ეპიტაფიაზე, ქვედა მარჯვენა კუთხეში არის სპილენძის ფირფიტა, რომელზეც წერია, რომ ამ ადამიანმა 18,000 აფხაზი მონათლა. ახლა ეს რომ უტყუარი ფაქტია, დოკუმენტურადაც მტკიცდება, მაგრამ თვითონ ეს ეპიტაფიაც ადასტურებს, საფლავის ქვაზე ტყუილს არ წერენ, მოგეხსენებათ. აი ეს 18,000 აფხაზი გაბრიელმა გადაარჩინა თურქეთში გაძევებისაგან. სამწუხარო ის გახლავთ, რომ დღევანდელ აფხაზთა ერთ ნაწილს ეს ყველაფერი დავიწყებული აქვს. ახლა ქართველებისა და აფხაზების ახლო და თბილი ურთიერთობის უამრავი მაგალითი არსებობს, მაგრამ ერთ ძალიან საინტერესო ფაქტს გავიხსენებდი, რომელიც ალბათ იცის ჩვენმა საზოგადოებამ მეტნაკლებად. აფხაზეთის უკანასკნელი მთავრის შვილი, გიორგი შარვაშიძე, იყო უაღრესად განათლებული პიროვნება. ეს იყო ადამიანი, რომელსაც, რა თქმა უნდა, უყვარდა თავისი მოსახლეობაც, აფხაზები, მაგრამ არანაკლებ უყვარდა ქართველი ერიც. მას დედა ქართველი ხავდა, მაგრამ მარტო ეს არ განსაზღვრავდა მის ქართველებისადმი სიყვარულს. ეს ტრადიციული განწყობა გახლდათ შარვაშიძეების გვარში. გიორგი შარვაშიძემ წყინვალად იცოდა ქართული ლიტერატურა. და შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ როდესაც მე-19 საუკუნის ბოლოს ქართველებმა გადაწყვიტეს გამოეცათ დიდრულად და თვალსაჩინოდ ვეფხისტყაოსანი, მოიწვიეს ცნობილი უნგრელი მხატვარი მიხაი ზიჩი. ზიჩი ძალიან საინტერესო პიროვნება გახლდათ და მას მიაჩნდა, რომ ასეთი ნაწარმოების ილუსტრირებისათვის აუცილებელი იყო, რომ ის კარგად გასცნობოდა საქართველოს გეოგრაფიულ გარემოს და ქართულ ტიპებს, ქართველთა ტიპებს. ის ძალიან ბევრ ქართველს გაეცნო და გაეცნო მათ შორის გიორგი შარვაშიძეც, რომელიც ისე მოეწონა, რომ ტარიელის პროტოტიპად გამოიყენა და მიხაი ზიჩის ნახატებში, რომ ტარიელი ხატია, ეს პრაქტიკულად აფხაზი კაცია, გიორგი შარვაშიძე. ფოტოც არის შემონახული სხვათაშორის, გიორგი შარვაშიძეს ჩააცვეს ტარიელის სამოსი, ვეფხის ტყავით შემოსეს და შემდეგ ის პოზირებდა მხატვრის წინაშე და აი ამ ადამიანის გარეგნობა ასახული ტარიელის სახეში ამ შემთხვევაში. ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ფაქტი გახლავთ. გიორგი შარვაშიძე იყო აკაკი წერეთლის უახლოესი მეგობარი. ასევე მეგობრობდა მამია გურიელთან და ბევრ სხვა ქართველ საზოგადო მოღვაწესთან. ის მთლიანად იდგა ქართველი თერგდალეულების პოზიციაზე და მიაჩნდა, რომ საქართველო ვერ გათავისუფლდება რუსეთისაგან, თუ ყველა ქართველი არ გაერთიანდება. ეს ერთი და მეორე, აფხაზების ქართველებთან ერთად უნდა იყვნენ. მას სხვათაშორის აკრძალული ჰქონდა აფხაზეთში ცხოვრება და იქ ჩასვლა. ამიტომ ხანდახან, როცა მოენატრებოდა მშობლიური მხარე, გადაიცვამდა თურმე, წვერს მოუშვებდა და შეიპარებოდა აფხაზეთში, გულს მოიჯერებდა ეკაურობის მოხილვით და შემდეგ ბრუნდებოდა ქუთაისში, სადაც ის მუდმივად ცხოვრობდა. და გიორგი შარვაშიძეს აკაკი წერეთელთან და მამია გურიელთან იმდენად ახლო ურთიერთობა ჰქონდა, რომ ერთმანეთს შეეხუმრებოდნენ ხოლმე და კარგად არის ცნობილი მათი სახუმარო გაპაექრება ლექსად, როდესაც აკაკი საყვედურობს, რომ შენ ცოტას მოიაფხაზურებ და ამ ბოლო დროს დამივიწყეო. ის კიდევ პასუხად ასევე ხუმრობით ამბობს, რომ არ დამვიწყები ხარ, მე და ჩემი სვანი მეგობარი
დადეშკელიანი შენ საღერძილოს სვამთო. ეს ძალიან თბილი და ახლო ურთიერთობები იყო, რომლებიც რა თქმა უნდა დაიწყებას არ უნდა მიეცეს. და საინტერესო გახლავთ კიდევ ერთი ფაქტი გიორგი შაროშიძის ცხოვრებიდან. მას თავისი მეგობრისათვის, მამია გურიელისათვის შეუთავაზები ერთხელ რომ მოდი დავაარსოთ ხელის არ ჩამორთმევის საზოგადოებაო. მამიას გაკვირვებე კი, მაგრამ ეს რა საზოგადოება და რა უნდა ვაკეთოთო? გიორგის განუმარტავს. ნუ მივესალმებით და ხელს ნუ ჩამოვარტმევთ იმ ქართველებს, ვინც საქართველოს სამსახურში არ დგას. და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი იყო ის, რომ როდესაც ერთ-ერთ გერმანულ გაზეთში გერმანელმა კორესპონდენტმა აუგად მოიხსენია საქართველო და ქართველი ხალხი, ესენი ველურები არიან და კულტურა არ აქვთო, არც ერთ ქართველს არ გაუცია პასუხი იმ კორესპონდენტისათვის. მხოლოდ გიორგი შარვაშიძე დაჯდა, დაწერა ძალიან მრისხანე პასუხი, რომელშიც დაასაბუთა, რომ ქართველები ველურები არ არიან და საქართველო ველურების ქვეყანა არ გახლავთ. როდესაც თქვენი წინაპრები, გერმანელთა წინაპრები, კამეჩის ტყავით შემოსილები, ტყეში შუბებით დარბოდნენ, მაშინ ჩვენ ქართველები ბიბლიას ვთარგმნით. ამ შემთხვევაში ეს წერილი საინტერესო სწორედ იმით არის, რომ გიორგი შარვაშიძე თავის თავს ქართველად იხილავს და თავს ვალდებულად თვლის, დაიცვას ქართველი ხალხი, დაიცვას საქართველო, დაიცვას ქართული კულტურა. ასე რომ ასეთი მაგალითი ძალიან ბევრია. მე მეცაც მოგახსენებთ. დღესაც კი აფხაზთა უმრავლესობას დამოკიდებულება ქართველების მიმართ არ შეუცვლია. ისე უყვართ ქართველები, ისე ენატრებათ მათთან ერთად ყოფნა, მაგრამ სამწუხაროდ იქ დღეს ისეთი პირობებია, რომ ამის ხმამაღლა გაცხადება პრაქტიკულად თავის გაძირვას ნიშნავს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აღდგეს ის ძველი ტრადიციული ურთიერთობები და აფხაზეთი დაბრუნდეს საქართველოს შემადგენლობაში, ხო? ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. არა მარტო სახელმწიფოს მხრიდან, არამედ ყოველი ქართველის მხრიდანაც. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ დავარწმუნოთ აფხაზები, რომ მათ სულ არაფერს უპირებთ. არც ვაპირებთ, ხო? ეს დასამალი არ არის. მე არ მეგულება ქართველი, რომელსაც ცუდი განზრახვა ჰქონდეს აფხაზების მიმართ. პირიქით. მიუხედავად იმისა, რაც მოხდა, ქართველების შინაგან განწყობაში არ შეცვლილა დამოკიდებულება აფხაზების. აფხაზი ჩვენთვის ისევ ისეთივე ახლობელია, როგორც ადრე იყო. აი, მეცაც მოგახსენებთ, ჩვენთან სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩვენ უკვე მეორე წელია გვაქვს აფხაზური ფილოლოგიის სპეციალობა ბაკალავრიატის დონეზე. და ამ სპეციალობაზე ვასწავლით აფხაზურ ენას, აფხაზურ ფოლკლორს, აფხაზურ ლიტერატურის ისტორიას, აფხაზურ ეთნოგრაფიას. და უნდა განახათ, როგორი სიყვარულით და ინტერესით სწავლობენ ჩვენი ახალგაზრდები ამ საგნებს. მას ყველაფერი აინტერესებს. და რაც მთავარია, ამ ჩვენ სტუდენტებს შორის გახლავენ დევნილები. ანუ ის ბავშვები, ის ახალგაზრდები, რომლებიც ჯერ კიდევ ძუძუმწოვარანი იყვნენ ალბათ, როცა აფხაზეთში მოხდა ის ამბები და მათი მშობლები და მათი ოჯახები დევნილებად გადაიქცნენ. მიუხედავად ამისა, მათ აფხაზები არ შეძლებიათ. პირიქით, განიცდიან იმას, რომ დღეს აფხაზეთს უჭირს, რომ დღეს აფხაზებს უჭირთ. განსაკუთრებით რთული მდგომარეობა გახლავთ აფხაზური ენის ფუნქციონირების თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას, რომ დღეს აფხაზური ენა გაქრობის რეალური საფრთხის წინაშე დგას და ეს ძალიან სამწუხაროა. სამწუხაროა იმიტომ, რომ ყოველი ენა ეს მთელი სამყაროა. და ვაჟა-ფშაველამ შესანიშნავად ბრძანა: ენა დედაა ერისაო. ანუ ენა აყალიბებს ერს. და თუ დავაკვირდებით, ეს მართლაც ასე ძალიან ზუსტი განსაზღვრებაა. ენით აღვიქვამთ ჩვენ სამყაროს. ქართული ენა თითოეულ ქართულს იმიტომაც უნდა მიაჩნდეს ძვირფასად, რომ ჩვენ ამ ენაზე ვფიქრობთ, ვაზროვნებთ, ამ ენაზე გამოვხატავთ ჩვენს განცდებს, ჩვენს შეხედულებებს, ჩვენს დამოკიდებულებას.
ამენის გამოყენებით ვახერხებთ ჩვენ სამყაროს დანაწევრებას და მის აღქმას. ენის გარეშე აზროვნება შეუძლებელია. იმისათვის რომ სამყაროში არსებული რაიმე მოვლენა ან საგანი გაიაზროს ადამიანმა, საკმარისი არ არის მარტო გრძნობის ორგანოების გამოყენება. ენა აუცილებელი. სახელი უნდა დაარქვა მას. თუ სახელი არ დაარქვი, ისე მასზე ვერ იფიქრებ, ვერ იაზროვნებ იმ სამყაროზე, იმ მოვლენაზე, იმ საგანზე. აფხაზურიც ასეთია. აფხაზური ენა ძალიან საინტერესოდ ხედავს სამყაროს. ბევრი რამ აფხაზურში მსგავსია ქართულის თვისებებთან. ხედვა, რაც მთავარია, ერთნაირია. აფხაზური და ქართული ხედვა, რაც ასახულია ენაში. ახლა უცებ გამახსენ და ასეთი მაგალითი. ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ერთ-ერთ ხადაგებაში ბრძანებდა, რომ ენა ეს არის საინტერესო სამყარო და მას დაკვირვება სჭირდებაო და უნდა შევისწავლოთ ის ღრმადო. თუ მოხავდა ასეთი მაგალითი. რა ღრმა დააკვირდით, მოუწოდებდა მრევლს, დააკვირდით, რა ღრმა აზრი იგულისხმება სიტყვაში გარდაიცვალა. ეს ხომ მართლაც ძალიან საინტერესოა, რა გარდაიცვალა. რას ნიშნავს? ესე იგი, სხვად გადაიქცა? იყო სხვა და გახდა სხვა. მაგრამ აქ ფერისცვალება, ფიზიკური ფერისცვალება არ იგულისხმება. აქ იცვლება სამყაროს შეცვლა. სამყოფლის შეცვლა და აი საინტერესო სწორედ ის გახლავთ, რომ აფხაზურშიც ასევეა. და იქ უფრო ვრცლად ორ სიტყვიანი გამონათქვამია. თუმცა ერთ-ერთი სიტყვა ნასესხებია თურქულიდან, მაგრამ ეს შემთხვევითი არ არის. ადუნეი აფსახრა აფხაზურად ნიშნავს სამყაროს გამოცვლას, ანუ გარდაცვალებას. და აი ეს აფხაზურის მონაცემი ჩვენ გშველის, რომ უფრო ზუსტად დავინახოთ ის ცვლილება, რაც ქართულში მომხდარა. ქართული სიტყვა, როგორც ჩანს თავიდან ქართული გამონათქვამი, სიკვდილის სამსახველი გამონათქვამი, როგორც ჩანს ორ სიტყვიანი იყო და ნიშნავდა სამყაროს გამოცვლას. სხვა სამყაროში გადანაცვლებას. გარდაიცვალა, ანუ სხვაგან გადავიდა. სხვაგან ზომილებაში გადავიდა. და აი აფხაზურმა გასაღები მოგცა ამ შემთხვევაში, ამის უფრო კარგად დასანახად. აი ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო, რომ აფხაზურის კვლევა ძალიან პერსპექტიულია. მაგრამ ჩვენ ქართველები ამ ენას ვერ გადავარჩენ, თუ თვითონ აფხაზებმა არ მიხედეს მას. დღეს პრაქტიკულად აფხაზეთში აფხაზური ენის ცოდნის ზონი ძალიან დაბალია. ახალგაზრდებმა პრაქტიკულად, აი ინტერნეტში შეგიძლიათ მოიპოვოთ მასალა, ნახოთ ოფიციალური სტატისტიკაც, არაოფიციალური მონაცემებიც, სხვადასხვა ესეთი გამონათქვამები სხვადასხვა ადამიანებისა, საიდანაც კარგად ჩანს, რომ დღეს აფხაზი ახალგაზრდობა აფხაზურ ენაზე არ ლაპარაკობს. თავის დროზე, როდესაც მე პირადად მიხდებოდა აფხაზეთში სიარული და აფხაზური ენის კვლევა და დაკვირვება ამ ენაზე, უკვე მაშინ იყო შემაშფოთებელი მდგომარეობა. მაშინაც ახალგაზრდების დიდი ნაწილი, განსაკუთრებით ქალაქელები, აფხაზურად ვერ ლაპარაკობდნენ, არ იცოდნენ ენა. ან იცოდნენ საყველფურო დონეზე. თუმცა იმ პერიოდში ჯერ კიდევ იყო აფხაზების დიდი მასა, განსაკუთრებით შუა და უფროსი ასაკის ადამიანები, რომლებმაც კარგად იცოდნენ დედაენა. მაგრამ წავიდა ეს თაობა უკვე.